პირველი შვილის შეძენის შემთხვევაში ფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებულთათვის გამიზნულ და ახალ დაქორწინებულთა წამახალისებელ სოციალურ პროექტს, რომელსაც სამთო მეტალი ახორციელებს ახალი ბენეფიციარები ჰყავს. ლაშა თურმანიძეს, პაატა ხიხაძესა და ვეფხვია ფეიქრიშვილს ბავშვის მოვლისთვის საჭირო და საოჯახო დანიშნულების საჩუქრები საზეიმო ვითარებაში გადაეცათ, რომელიც პროექტის ორგანიზატორებმა ფეროშენადნობთა ქარხნის ადმინისტრაციული კორპუსის წინამდებარე ბაღში სახელდახელოდ მოაწყვეს. კიდევ ერთი საჩუქარი, რაც სამივე მათგანისთვის საერთო იყო, ქარხნელი პოეტი ქალის ლექსების კრებული „ცისარტყელა ლამაზო გახლდათ“. ფრიად მოხარული ვარ, ისე ვთქვათ, ჩემი სიხარული გაიზიარეს და ესეთი ლამაზი საჩუქარი გავგეტა ჩვენმა სამსახურმა, ჩვენმა პროკავშირებმა და უმეტესი მადლობა მათ და რა თქმა უნდა ისევ და ისევ ჩვენ სამსახურს ამ ლამაზი საჩუქრისთვის. ეს საჩუქარი გამომცეს დღეს და დიდი მადლობელი ვარ, მადლობას მოახსენებ მთელ კოლექტივს, მთელ ქარხნის უფროსობას. რამდენიმე ხნის წინ შევქმნია ოჯახი. ვარ ამით რა თქმა უნდა ბედნიერი. ქარხნის როგორც მართველებამ, ასევე პროფესიულმა კავშირმა გამოიჩინა ჩემს მიმართ დიდი ყურადღება და შესაბამისად დღეს მასაჩუქრებენ კიდე ძლიერთაც გახარებული ვარ და მადლობელი ვარ მათი. საჩუქრების გადაცემის პროცესს ესწრებოდა ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორის მოადგილე პერსონალისა და სოციალურ საკითხებში. გოჩა ჭანტურიძის განცხადებით, საწარმოს მენეჯმენტი პროფკავშირული ორგანიზაციის პროექტების უპირობო მხარდამჭერია, რაც თავის მხრივ დასაქმებულთათვის დამატებითი მოტივაციის საუკეთესო საშუალებას წარმოადგენს. კარგია, სტიმულის მიმცემია ჩვენი თანამშრომლებისათვის და მე ვფიქრობ და ალბათ გაგრძელდება კიდეც ჩვენი პროკავშირის მიერ. ულოცავ მე ჩვენს თანამშრომლებს ოჯახების შექმნასაც, პირველი შვილის დაბადებას. ეს ძალიან ისეთი მომენტებია ცხოვრებაში, რომელიც ღირსშესანიშნავი და მუდამ დასამახსოვრებელი მომენტია. აღნიშნული პროექტი ფეროშენადნობთა ქარხანაში მოქმედი პროფკავშირული ორგანიზაცია სამთო მეტალის მიერ მთელი საწარმოს მასშტაბით მეორე წელია ხორციელდება. მის ფარგლებში უკვე შესაბამისი კატეგორიის 20-ზე მეტი ბენეფიციარის სახალისება მოხდა. პროფესიულ კავშირ სამთო მეტალს დაფუძნებული აქვს მრავალი პროექტი, მათ შორის არის პირველი შვილის შეძენა და ქორწინება. ვცდილობთ, რომ ეს ტრადიცია გავაგრძელოთ. დღეისათვის ჩვენ გვყავს ორი ახალშობილი, მათი მშობლები არიან, რომლებსაც გადავცემთ საჩუქრებს და გვყავს ახალ დაქორწინებული. ამ ტრადიციას შევეცდებით, რომ გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ისედაც ცოტა ვართ ქართველები და რაც ხშირი იქნება ასეთი, მით უფრო სასიამოვნო იქნება თითოეული ჩვენთაგანისათვის, ჩვენი ქვეყნისათვის. სამთო მეტალის მიერ საწარმოში დასაქმებულთა მხარდაჭერის მიზნით რამდენიმე სოციალური ხასიათის პროექტი ხორციელდება. მათ შორის არის მრავალშვილიანი თანამშრომლების კვარტლის მიხედვით განსაკუთრებული საწარმოო შედეგების მქონე სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლების სახალისება, ოქროს ხელება ოსტატთა, შერჩევა დაჯილდოება და სხვა. პროფკავშირული ორგანიზაცია ასევე არაერთი მასობრივი დანიშნულების სპორტული და კულტურულ საგანმანათლებლო პროექტის ორგანიზატორია.